წარმოგიდგენიათ რა ვიკადრე. ჩანთა შევკერე, ჩანთა! მეგობრებო, ისეთი საოცრება გამომივიდა ჩემ და გასაკვირად, რომ გადავწყვიტეთ მე და ნათიამ, ანუ ფოტიებმა, გადავწყვიტეთ, რომ ეს ჩანთა გავათამაშოთ. ოღონდ გავათამაშებთ YouTube-ის არხზე, ხო? გავათამაშოთ, გავახაროთ ვიღაცა. გავახაროთ და აქ რა თქმა უნდა ბრენდი ფოტია ეწერება და აუცილებლად შიგნიდან ეწერება თქვენთვის მაკა ძაგანიასგან, ან მაკუნასგან სიყვარულით, ან რამე მსგავსი მოვიფიქრებთ მაგას. ერთი სული მაქვს, როდის გავიგებ, ვინ იქნება ამ ჩანთის გამარჯვებული, ჩემი ხელქმნილის. მე ძალიან მომწონს, იმედია თქვენც მოგეწონება და ვის გაუხარდება და აუ, მოდი აი ეს ნახე, გეხვეწები, ეს ექსკლუზიურად, აი. სამეგობროში, ოჯახში ყველგან მეძახიან მაკუნას და ამიტომ ძალიან შინაურულად ის ერთი ჩემი მეგობარიც იქნება აუცილებლად მაკუნასგან, ესე ეწერება. ხო, წესებს რაც შეეხება, YouTube-ზე იქნება გათამაშება, უკვე ვთქვით ეს ამბავი, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი YouTube-ის, უნდა დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და ზუსტად ერთი კვირის თავზე, სრული ვიდეო რო აიტვირთება, როგორ შევკერე ეს ჩანთა, ზუსტად ერთი კვირის თავზე გავატრიალებთ და რენდომ სისტემით გამოვავლენთ ამ ჩანთის გამარჯვებულს. მგონია რომ ქალი ან კაციანად ყველას მოეწონება, იმიტომ რომ კაცები თუ მოიგებენ, აჩუქებენ საყვარელ ადამიანს, ცოლს, დედას და ასე შემდეგ. ნუ ქალები ხო თავისთვის. აბა ყველას წარმატებებს გისურვებთ.